Batno ucha, cekvi shesakheb, folklori cekva. Momiqevit. Gavatsnot maqurebels ai zirdzveli iletebi, rats akamde movida da es ari saotsari rogor shevinarchunet. Folklori ziritadat khalkhuri shemokhmedebas tsarmuadgens da es folklori aris chveni identoba, chveni qopa. Amis gareshe sheuzdebelia kartveli katsis, kartveli adamianis, kartveli khalkhis tskhovreba. Zalyan didi sibrzne devs kartul folklorshi da me martalia tsarmuadgens satsekao khelovnebis ase vtkvat darks koreografias tsarmuadgen, magram ძალიან დიდი პატივისმცემელი ვარ ჩვენი მომიჯნავე დარგების, როგორც მუსიკის, სიტყვის და ფოლკლორის საერთოდ ყველა სახეობის და შეუძლებელია ერთმანეთის გარეშე ჩვენ ვარსებობდეთ. ეხლა რა შეეხება ზოგადად ჩვენს პლასტიკას, ეს რა თქმა უნდა მოდის ჩვენი ყოფიდან, ჩვენი ცხოვრებიდან, ყველა ჟეს, ყველა მიმიკას, რა ვიცი, თავისი მნიშვნელობები აქვს. აი მაგალითად, რა ვიცი, რომელიც ცეკვას არ უნდა ავიღოთ, ცეკვა ხორუმი ავიღოთ. აი უნიკალური არის ჩვენი აი ეს საბრძოლო დანიშნულების თავისი შინაარსობრივად ეს ცეკვა და მე ვფიქრობ, რომ აი რამდენიმე ცეკვა ცოტას გადაუხვევ და რამდენიმე ცეკვა სიმღერას კი და აი ეს ჩვენ ვებხრიდან და მოყვის ეს ვახსენეთ ახლა არა მატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში აუცილებლად უნდა დაემკვიდროს თავის სახელი ადგილი და ასეც იქნება და ასეც მოხდება და არის კიდევ ჩვენ ამ გვაქვს ამის ნიმუშები. ეხლა რაც შეეხება იგივე ხორუმს, რასაც ჩვენ ქართველმა ხალხმა აქ მთელი თავისი საბრძოლო ხელოვნება, როდესაც ჩვენ არ ვიცოდით ავტომატის ხმარება არ იყო, ეს იარაღი არ იყო, ცეცროლელი იარაღი, დენთი არ არსებობდა ჯერ ერთი და საიდან იქნებოდა ხო, და ისეთი ასე ვთქვათ ილეთები, ისეთი მოძრაობებია, რომ მაგალითად როგორ შეიძლება კოჭის სახსარი გამოუყვანო მოწინააღმდეგეს ჩხუბის დროს, ბრძოლის დროს, როგორი მუხლი, როგორ აი ესენი ყველაფერი არის, აი ქობულეთური ჩაკრული ქვია ახლა მოძრაობას, სადაც უკვე მოძრაობებით აი ეს პირდაპირ კოჭის სახსარს აზიანებს. ხელი სიმბოლიკა, ხელები ერთად, ჩაბმული ხელები, გადახვეული ხელები ერთად. იცით, აი რო ჭირდებოდა ქართველ ადამიანს, რომ ადიდებული მდინარიდან ერთი ნაპირიდან მეორესში გადასულიყო, წრეს გააკეთებდნენ. ასე პირველი დაიწყებდა წრე ბრუნვას, ნერნელა შედიოდნენ, ვინც ნაპირზე იდგა მყარად, ესენი ხელის გაშვება ხო გამორიცხულია, ეს ღალატის ტოლფასი რაღაცა იყო, მაქსიმალური ძალისხმევით ბრუნდებოდა ეს წრე და ვინც გავიდოდა ნაპირზე და დადგებოდა იქ უკვე, აი ისინი აბრუნებდნენ და შეეძლო აი ერთად ყოფნას, აი ამ მოძრაობით გადასულიყო დინარეზე და სხვა პოზიციებზე მიიღო მონაწილეობა, ხო? აი ასეთები ძალიან ბევრია. ბატონო უჩა, ახლა ჩვენთან სტუდიაში შემოვა კულტურის ინსტიტუტის ანსამბლი. არტ საქართველო დიოსკურია, ანსამბლის სახელწოდება ასეთი არის და მინდა გითხრათ, რომ ამ ცეკვას, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ ახლა, პირდაპირ აი ჩვენი ფესტივალისათვის შეიქმნა. ბატონი მურმანი გახლავთ, გამისონია კულტურის ინსტიტუტის დირექტორი, ქორეოგრაფი გახლავთ ბატონი სერგო გეგეჭკორი და მათ ეხმარებათ ქალბატონი დიანა დარასელია და შექმნეს ეს ცეკვა. პერსპექტიული ანსამბლია, რა თქმა უნდა, და მინდა უსურვოთ წინსვლა და მეტი წინსვლა, გამარჯობა აი ამ ანსამბლს.